Cioani Kalaki, ასე ქვია ახალ ალბომს, რომელიც დედაქალაქის ეკოლოგიური მდგომარეობისა და ზოგადად ქალაქის გამწვანების საკითხს ეხება. Ჩვენთან სტუმრად მოვიდა ორგანიზაცია განვითარებდა გარემოს გენერალური დირექტორის მოადგილე გოჩა კობერიც. Მოგესალმებით ბატონო გოჩა. Მოგესალმებით. Დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. Დავიწყოთ Cioani Kalakit, რაც ქვია ამ ახალ ალბომს და რაც ეხება ამ ეკოლოგიურად სისუფთავეს და ასე შემდეგ. Cioani Kalakit, რას ნიშნავს ზოგადად ამის შესახებ ვისაუბრეთ? Საიდან მოდის ეს იდეა და ასე შემდეგ? Ეს ალბათ უფრო სურვილი არის, სამწუხაროდ, ვიდრე ჯერ რეალობა არის თბილისში, მაგრამ მთავარი არსი ამ ალბომის გამოშვების იყო ის, რომ არსებობს ძალიან ბევრი ილუზიები და ისინი, რომ აი როგორი იყო მოგეხსენებათ სოციალურ ქსელებში, დიდება ბევრი კადრები, რომ აი საბჭოთა კავშირის დროს როგორი იყო თბილისი, ეხა რა მდგომარეობაა, რომ აი აბსოლუტურად ვთქვათ, მწვანეში ჩაფლული ისეთი ქალაქი ჰქონდა. Am albuma realobat gaciunea rutu rachte boda, bolo orasic li zgamulubă și iar izgarhiluri tu rogur chte boda. Tu ca la chis gamco neba parke, mi zgachete baram dgomare oba iho, mi zgarșemu, imitor boge se neba, tu ca tigiuet filis izgarșemu, ca eha, tu ca tac mini spisi, ca neba kedi tu, danarceni, nacile, bica e gari pe urica trebi, tu ca ilia ceau ceau zi ca sunem zica trebi, ca crote să-ți pante uși mai zlau, dar e ti bucchi țarari. Anu, absolut urat, asta tu ca gada hrioke buli iho garșemu, mare amas, conda tau isi mizeze და სუსტად ეს ალბომიც განი ხილავს იმ საკითხებს, რომ თუ თქვათ ადრე შემოსევების დროს თქვათ დამპყრობელი გადაწვავდა ხოლმე ამ ტყეებს მთლიანად, იმიტომ რომ პარტიზანული ომის ასე თქვათ კარგი საშუალება იყო და აქედან საფრთხეს ხედავდნენ, თქვათ მე-19 საუკუნეში მე უკვე ჩვენ თვითონ მივადექით და ნახშირის გამო მთლიანად გავანადგურეთ ეს მუხდარი და რწმენა. მაგრამ წიგნი ასევე მოიცავს და მისი მთავარი არსი არის თვითონ ქალაქში, ანუ ასე თქვა, აი ალექსანდროვის ბაღი როგორ შეიქმნა ვერის ბაღი, ანუ როგორ იყო ის მოთხოვნები და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ამ ალბომით მივხვდებით, რომ საზოგადოება ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეშიც, მე-20-ში, ანუ ეს მოთხოვნა სულ არსებობდა მოქალაქეების მხრივ, რომ რაც შეიძლება მეტი მწვანე სივრცე, რაც შეიძლება მეტი დასვენებელი ადგილი, მაგრამ ნუ შეძლების დაგვარად ვითარდებოდა. Თუმცა მოგეხსენებათ, შემდგომ აი ყველაზე რთული პერიოდი ალბათ უკვე აი 90-იანი წლებიდან და მერე გამოვიდა, როდესაც სხვა პრობლემები უფრო აქტუალური გახდა და მწვანე სივრცე საფცხაროდ მეორე, მეათე ხარისხოვანი გახდა ბევრი მოქალაქისთვის მოთხოვნებშიც. მაგრამ ბოლო დროს მე მგონი იცვლება ეს ტენდენცია და სურვილი არის ყოველ შემთხვევაში. კი ბატონო. ბატონო როში, საინტერესოა, იქ ჩვენ რამდენიმე წუთი წინ წინასტუმართანაც დაახლოებით გავს თემაზე ვისაუბრეთ და მივიღეთ მისგანაც პასუხი. აი თქვენგან არის საინტერესო, ხალხი რამდენად არის საზოგადოება ჩართული ამ ყველაფერში და სურვილი როგორია გამწვანებასთან დაკავშირებით, რომ აი იყოს ქალაქში მსგავსი ფონი, ასე ვთქვათ. Მოთხოვნა ნამდვილად არის და აი თქვენი წინა სტუმრის საუბარი რომ გავაგრძელო, ანუ ადამიანში ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ერთი რომ რას ჭამთ და რას სვავთ, ის უბრალოდ ვიცოდეთ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რას უნდათ. იმიტომ რომ ის რაც ასე ვთქვათ დიდ урბანულ ქალაქებში ხდება ამ კუთხით, ეს ძალიან ბევრი დამამბიძურებელი ფაქტორი არის რომელიც ქალაქში შედის და მოგესალმებით ჩვენ ვცხოვრობთ ბავშვებს დით ამ ქალაქში და გვინდა რომ მაქსიმალურად ასე ვთქვათ უსაფრთხო გარემო შევქმნათ. აქედან გამომდინარე მე მგონი უფრო აწეული არის მოთხოვნა ასე ვთქვათ მოქალაქეების მიმართ, თან მოიხსენებათ 21 საუკუნეში სოციალური ქსელების სხვადასხვა მეშვეობით არის ასე ვთქვათ ინფორმაციის გაცვლა ბევრად ადვილი და ბევრად მიწდომადი. აქედან გამომდინარე მოთხოვნაც დგას და ჩართულობის სურვილი ძალიან დიდია. Მე მინდა ვთქვა, რომ ეხა ის პროექტი, რომელიც ვთქვათ თბილისის ურბანული ტყის პროექტს ვახორციელებთ უკვე მესამე წელია, ამ მომენტში კოვიდ პანდემიის გამო ვერ მოხდა ის მასიური ჩართულობა, რა მასიური ჩართულობის მოთხოვნაც იყო და ჩვენ ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა, მაგრამ მოგეხსენებათ, ეხა ათასობით ადამიანის შეკრება ამ ვითარებაში შეუძლებელი იყო. თუმცა ჩვენ იმედს გამოვთქვათ, რომ წლევანდელ წელს ბევრად აქტიურად ჩავრთავთ და კოვიდი მოგცეს ვაგის საშუალებას, რომ რა შეიძლება მეტმა ადამიანმა იგრძნოს თავი თანამონაწილედ, იმიტომ რომ როგორც კი ადამიანი თანამონაწილედ რაღაცა აქტიურობებს ზრდობს, მე ის უკვე პირველი დავცავიც ხდება მისი და მთავარი არსი ჩვენთვის ეს არის, რომ ანუ ადამიანმა თუ არ გაითავისა, რომ შენ თვითონ თუ არ მოუარე ამ ბუნებას, ამ შენ გარემოს, შენ ასე ვთქვათ ხელში ეს ყველაფერი, შემდგომ მან იცის ძალიან ასე ვთქვათ ყვახე პასუხის გაცემა უკან, თუ ჩვენც ესე მოვექცევით არასათანადოდ. Და ჩვენ ამ პასუხებს ნელ-ნელა ვგებულობთ უკვე და ჩვენს ჯანმრთელობაზე აისახებ ეს ბუნების პასუხები. ბატონ გოჩა, აი თქვენ ახსენეთ წიგნში 200-წლიანი ისტორია, ხო? საინტერესოა, აი როდესაც ამ მასალას ეცნობოდეთ, როდესაც მოიძიეთ, იგივე ფოტოსურათებთან ერთად, საზოგადოების დამოკიდებულება როგორ ჩანს? აი დღეს ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ იგივე სოციალურ ქსელშიც, რომ გვინდა ბევრი გამწვანებული ადგილი, გვინდა ბევრი სკვერი, გვინდა სივრცე, მაგრამ იმ შემთხვევაშიც კი, თუ კი ეს სივრცეები მოეწყობა, არ ვიცით როგორ ვუპატრონოთ, როგორ მოუვაროთ. კი ბატონო. რაღაცა ჩვენ პასუხისმგებლობას თითქოს
ver gudznobt moglet tauze. Rogori iqo chveni tsinaprebis chartuloba, 200-tsiliani istoris manzilze. Rasaketebdnen tviton, igive sabchota kavshiris dros sikneboda es tu upro adre. Ai rogori mokhalakhebi iqvlen an. Ki batono, ai zustat aseve gavagzelip, ro motkhovna qoveltvis artsebobda da qoveltvis ari. Ratkma unda aris is periodebi, mina vtkva ro rodesats ragatsa sva problema pirvel, ase vtkvat planze gadmodits da vegar akhirkhep ukve am vtkvat gamtsvanebaze imes fiks da iseti periodebi, magram imisi motkhovna erti ar arsebobda, shemdgom ai zustat kerzo iniciativebi zalian bevri iqo da mashin 19 saukonebidan moqolebitats, imitoro khonda chven ai iseti precedentebi, titkos sakhelebit izleva ragatsai Pejanas baghi imisis anu sakhelebit ro anu tviton adamianebi igebden am iniciativas ki aketebden da mere mogexenebat ai chven erti problema tvak ro erti aris ro tsalikheli tvak ekha am shemtkhovashi dghis sakartvelos tvak meria sheilba ragats saketeb svas kho organizatsiebi magram es ragats vandalizmis faktebi da ragatsiebi tsari ro erti aketebs da meore kheli sazogadoeba mere imas isos poobt ragatsiebs vakhatebt vamtrovt an ragatsa eget tipis imas gamoukhatot magram chemis azris ai ratsme tavidan tkvin proektan dakavshirebito ჩართულობა არის ამის ყველაზე მთავარი გასაღები. როგორც კი ადამიანი გძნობს, რომ მასაცა აქვს რაღაცა ერთი აგური ამ საქმეში დადებული, უკვე ის კი არა რომ თქვა ვანდალიზმზე ან მის გაფუჭებაზე გადავიდეს, პირიქით მთავარი დამცველი ხდება. კი, და ეს ისტორიაც, ეს 200 წლიანი ისტორიაც ამას პირდაპირ გვაჩვენებს. ბატონ გოჩა, თბილისის ურბანული ტყის პროექტი ახსენეთ და მინდა რომ ამაზე ცოტა უფრო ვცხადოთ ვისაუბროთ ამ პროექტის შესახებ. Რა გეგმებია, როგორი პროექტია, რას მოიცავს, რას უნდა ველოდოთ და ნუ ცხადია რომ იგივე ფოტოებიდან ვიცით ჩვენ როგორი იყო მაგალითად წლების წინ იგივე სპორტის სასახლის მიმდებარე ტერიტორია. ხო, ნუ გამორიცხულია რომ ეს იგივე ფორმას დაუბრუნდეს, გამომდინარე იქიდან რომ შენებლობები არ იძლევა მაგის შესაძლებლობას, მაგრამ სადაც იძლევა სივრცე ამის შესაძლებლობას, იქ რას აპირებთ? Კი ბატონო. Თბილისის ურბანული ტყის განვითარების პროექტი დაიწყეთ უკვე მესამე წელია 2020 წლის დასაწყისიდან და მოგეხსენებათ პანდემიასთან ერთად ასე ვთქვათ პროექტის განხორციელება დაიწყეთ და ამისი უნიკალურობა ვთქვათ პროექტის თვითონ იყო ის რომ პირველი ერთი წელი ჩვენ პრაქტიკულად მთლიანად კვლევებს დაუთმეთ. შევისწავლეთ 14 მიმართულებით, ეს არის ბოტანიკური, ზოოლოგიური, ეკონომიური, სხვადასხვა ტურიზმის ფაქტორები, ურბანული და ძალიან ბევრი ასე ვთქვათ ამ მიმართულებით ყველა ეს კვლევა შემდგომ ერთად დავდეთ და ქონდა ძალიან მარტივი ასე ვთქვათ მიდგომა, მარტივი რა აუცილებელი რომ ჩვენი უპირველესი ამოცანა იყო პირველ რიგში უსაფრთხოება, უსაფრთხოების შემდგომ ეს იყო გარემოს დაცვა და თუ უსაფრთხოება და გარემოს დაცვა ასე ვთქვათ ორივე დაცულია, შემდგომ რეკრეაცია და გამოყენება ამ სივრცის. სივრცე მოიცავს დაახლოებით 700 ჰექტარამდე არის, ეს არის ნარიყალიდან ბაგებამდე, აი მთლიანი ეს ქედი, რომელსაც ჩრდილოეთი ქედია, რომელიც ვთქვათ თბილისის პირდაპირ ესაზღვრება და სამხრეთი ქედია, რომელიც ვთქვათ ოქროყანისკენ და მეორე მხარეს არის. ამისი აუცილებლობა, ამის გაკეთების, აი თქვენ როგორც დაიწყეთ საუბარი, ზუსტად ის იყო, რომ ანუ ურბანიზაციამ ინდონეზე შეავიწროვა ყველანაირი მწვანე სივრცე იმ რაღაცა პატარა ბაღების და პარკების გარდა, რომ აუცილებელი გახდა თავიდანვე რაღაცა საზღვრების ია ასე ვთქვათ შემოხაზვა, იმიტომ რომ დღესაც ეს იქნება თბილისის მხრიდან ვთქვათ მთაწმინდა ვერა იქნება ვაკე პატარა-პატარა ცდელობების უარი ხოჯ ვიღაცა სახლის ჩადგმა უნდა, ვიღაცა რაღაც ის ასე ვთქვათ კვილის შემოჭრა ამ ტერიტორიის და ეს ნელა-ნელა აბსოლუტურად ასე ვთქვათ პატარავდება და მცირდება. ამ დროს რეალობაში ავიღოთ შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს არის რაღაცა თბილისის ჟანგბადი, იმიტომ რომ ხა წარმოიდგინეთ 700 ჰექტარი ასე ვთქვათ გამწვანებული სივრცე, რომელიც ქალაქის ცენტრში გაქვს და ქალაქის ცენტრით გამოდის სუბთა გეოგრაფიული შეხედოთ მოგესალებათ ეს ოქრო ანა კოჯორმამდე კიკეთამდე ყველაფერი თბილისში ასია, თბილის არის შეერთებული და ანუ შუაში არის ამხელა სივრცე, რომელსაც შეუძლია როგორც ასე ვთქვათ სუფთა ბიომრავალფეროვნების კუთხით, ვთქვათ სხვადასხვა მცენარეების თუ ცხოველების გამრავლების კუთხით, ასევე ჟანგბადის კუთხით არის უმნიშვნელოვანესი ნაწილი და ყველაფერს თავი გავანებოთ ადამიანისთვის, რომ თქვენ რო გინდათ ვთქვათ რაღაცა მოწყდეთ ამ რეალობას, მისცეთ იმის შანსი, რომ აი ამ ყველა უბნის იმ მაცხოვრებლებმა რაღაც 10 წუთში მოხვდეთ ველურ ბუნებასთან მიახლოებულ შესაძლებელია. შესაძლებელი კი არა, ეს უკვე კეთდება, ანუ პირველი წლის შემდგომ ჩვენ უკვე რაც დავდეთ კვლევები და განვიხილეთ უკვეაც რომ როგორ ვაკეთეთ, არჩეული იქნება ძალკე დაახლოებით 40 სახეობამდე არის რომელი რა სახეობის ნერგებს ავსგავთ, თავიდან იყო განსაზღვრული რომ 400,000 ენერგი უნდა დაგვერგო, მაგრამ შემდგომი ასე ვთქვათ ვითარების უფრო ახლოს გაცნობი და დაახლოებით მეფიქრობ სადღაც მინიმუმ 700-800,000 ენერგი იქნება დაგული აი ამ 40 სახეობის, რომელიც იყო ბოტანიკოსებთან ნიადაგწოდნეებთან გავლილი რომ ერთი არის
რომ რა არის ასე ვთქვათ ჩვენთვის ენდემური და ამ გარემოში უნდა იყოს და სხვა არ უნდა შემოვიტანოთ. მეორე ის შემთხვევა რომ უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად ის გლობალური დათბობის პირობები და მომავალში რომ სამწუხაროდ კიდე უფრო ასე ვთქვათ მძაფრი იქნება ის და როგორი ტიპის ის უნდა დარგოთ. ასევე იყო გათვალისწინებული რომ ვთქვათ რა პრობლემები აქვს დღეს თბილის ვთქვათ ის ჰაერის გაწმენდის როგორი და რა მცენარეები არის რომელიც ზუსტად ამ პრობლემას გადაწყვეტს და აი ესე კომპლექსურად იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული. დარგვები დაწყებული არის ჩვენ მარტო შარშან უკვე დაახლოებით 100,000 ენერგი დავრგეთ, მაგრამ ამავე დროს ის გამხმარი ფიჭვების პრობლემა მოგეხსენებათ, რომელიც ქალაქს და ქვეყანას აქვს და ჩვენ ვახე ასე ვთქვათ ჭრით და გამოგვაქვს ეს და მის ადგილებზე და კიდევ ასე ვთქვათ ბევრად მეტ ადგილზე ახალ ენერგებს გავთ. ახალ ენერგებს გავს, რომ რეალობაში ხა ტყის გაშენებაზე როცა გვაქვს საუბარი, მოგეხსენებათ რეალური ეფექტი არის დაახლოებით 15-20 წელი მაინც უნდა რომ ტყე დაინახო გაშენებული. კი, მაგრამ ანუ ჩვენი მიდგომა ზუსტად ის იყო, რომ ისე გვაქვს აკეთებული, აი ძალიან ბევრ ბუჩქნარს ხმარობთ, ისეთ იმას ხმარობთ, რომ 2-3 წელიწადში თქვენ რაღაცა ეფექტს ფერებით მაინც დაინახავთ. იქ თრიმლი იქნება, კორდიცოცხა იქნება, იქ სხვადასხვა ასე ვთქვათ დიაზამანი თუ სხვა ის ბუჩქი, რომ ანუ რეალურად უკვე რაღაც შედეგი იყოს და ამ გარდამავალ პერიოდს გავივლით უმტკივნეულოდ სალამაზად. კი, რომ არ ვიძახოთ, რომ აი თქვენ ნახეთ 20 წელიწადში რა იქნება. ძალიან დიდი მადლობა დასასრულისკენ მივდივართ და უბრალოდ რომ მოვასწროთ თქმა. ბატონი მერიან ხოსიტაშვილი ერთ-ერთი მთავარი ტიპი ამ საქმეში უნდა ყოფილიყო თქვენ გადაცემის დროს ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორის მოადგილე, თუმცა გასაგები მიზეზების გამო ვერ მოახერხა მას. მადლობა თქვენ იმ ყველაფრისთვის, რაც მოგვიყევით და გვიანდით. მადლობა თქვენ და წარმატებებს. ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ დაგემშვიდობებით, მაყურებელს შევახსენებ. მწვანე ქალაქი ასე ქვია ახალ ალბომს, რომელიც დედაქალაქის ეკოლოგიური მდგომარეობისა და ზოგადად ქალაქების გამწვანების საკითხებს ეხება. თემაზე ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო ორგანიზაცია განვითარება და გარემოს გენერალური დირექტორის მოადგილე გოჩა კობერიძე.